დავრუნდით პირდაპირ ეთერში და როგორც დაგპირდით წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარს ნარიყალოს წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარს დეკანოს გიორგი თევდორაშვილს დაგვაწეთ მამაო. ვერცხოლეს ამაღლებული განწყობილება მოგმადლოთ. დიდი მადლობა თქვენთან ერთად. Ну, цхадია ჩვენ ამ დღესასწაულის შესახებ და მის მნიშვნელობაზე უნდა ვისაუბროთ. პირველ რიგში, მაგრამ ალბათ მეფიქრობ ჩვენ ტელემაყურებლისთვისაც საინტერესო იქნება, რომ აი როგორი არის შეგვახსენოთ სახარებისეული თხრობა აი ამ ეპიზოდისა და შემდეგ უკვე გავშალოთ ეს თემა და თქვა თუ აი რა მნიშვნელობის დღესასწაულია და რას ნიშნავს ეს დღე საერთოდ კაცობრიობის ისტორიისთვის. Ამ წყინვალე დღესასწაულის შესახებ სასურველია მსმენელმა წაიკითხოს ლუკას სახარება და საქმე წმინდათა მოციქულთა პირველი თავის მე-11, მე-12, მე-13 მუხლები. ჩვენ კი ყველა შეგახსენებთ, რომ ყველა დიდი დღესასწაული, როგორიც არის შობა, აღდგომა, ამაღლება და ასე შემდეგ, ხარებულია ანგელოზების მიერ. ანუ ყველა დიდი მოვლენა გვახარა წმინდა ანგელოზებმა. ასევე, როცა მოციქულები გაიყვანა იესო ქრისტემ ელეონის მთაზე, ჯერ მოგახსენებათ, რომ 40 დღის განმავლობაში აღდგომის შემდეგ ასწავლიდა, გადმოუთარგმანებდა მათ სახარებას და ყოველივე იმ სიღრმეს, რაც უნდა იცოდეს ადამიანმა ღმერთის შესახებ და საერთოდ ცხონების შესახებ ასწავლა. Დაასხა ხელი, მიმადლა მათ სულიწმიდის მადლი, ანუ დაადგინა ზეციური იერარქია დედამიწაზე, საღვთო მადლი მიმადლა მას, ანუ არ დაკტოვა გაუნათლებლები და ყოველივე ამის შემდეგ ხილულად ამაღლდა ელეონის მთიდან, როგორც მოგახსენეთ. ამ დროს გამოჩნდა ანგელოზი და ეუბნება მოციქულებს, კაცნო გალილეველნო, აი თქვენ ხედავთ ერთად ამაღლებული იესოს და როგორც ნახეთ ამაღლებული, ასევე იხილავთ მომავალს ზეცით. აქ არის საკმაოდ მკვეთრი სწავლება გადმოცემული იმის შესახებ, რომ ჩვენ როცა გვეტყვიან, რომ აი აგერ მოვიდა ქრისტე, აგერ იქ არის და აქ არის, ჩვენ არ უნდა დავიჯეროთ, იმიტომ რომ პირდაპირ წერია, რომ როგორც იხილეთ აღმავალი, ისე იხილოთ ზეციდან მომავალს. ანუ ეს არ იქნება რაღაც დამალული და დაფარული გარკვეული ადამიანებისთვის მარტო, ანუ ყველა იხილავს, როგორც მოციქულებმა იხილეს. ეს არის საეკლესიო სწავლება და ყველამ უნდა დავიმახსოვროთ. ისეთი დიდი მოძღვარი, როგორც იყო სინას მთის წინამძღვარი იოანე კლემაქსი, იგივე სინელი, წარმოვიდგეთ, რამხელა მწერვალებს მიაღწია მან სულიერს, რომ აღწერა სულიერი კიბე 30 საფეხური ადამიანის ამაღლებისა უფალთან და მანაც ვერ შეიმეცნა ბოლომდე, რას ნიშნავდა იესოს ამაღლება და დაждდომა მარჯვენით მამისა. Და ის ევედრება ანგელოზებს, რომ თუ შეიძლება მე ცოდვილს გამომიცხადეთ იესოს ამაღლების სამყოფელი სად არის და რა მდგომარეობაშია იესო ქრისტე. ანგელოზებმა უპასუხეს, რომ როგორც ის ყოველად უცნაურად განკაცდა და ისო ასევე ყოველად უცნაურად ამაღლდა და მჯდომარეა მარჯვენით მამისა. ანუ თქვენი გონება ვერ დაიტევს ამას და არ არის სასურველი იცოდეთ ბოლომდე იესოს სამყოფელი. ჩვენ ვიცით მარკოზის სახარებიდან, მარტო მარკოზის სახარებაში წერია სიტყვები, რომ მჯდომარეა მარჯვენით მამისა და ეს არის სავსებით საკმარისი. ასევე, რა თქმა უნდა, საეკლესიო სწავლება უნდა ვიცოდეთ გარკვევით, რომ როცა წერია, რომ იესო უკუ მიიქცა მამის წიაღში, არ უნდა გვეგონოს, რომ მან დატოვა როდისმე ზეცა. ის მოგახსენებათ ორი ბუნებით არის ჩვენი ღმერთი იესო წარმოდგენილი და იგი ღვთაებრივი ბუნებით ყოველთვის მამასთან არის და მარჯვენით მყოფია, ანუ თანასწორია და თანაარსია მამისა. მოგახსენებათ, რომ ზეცაში მჯდომელობა და მდგომარეობა არ არსებობს. ეს ჩვენთვის გასაგები რა იყოს, იმიტომ წერია, რომ არ შეიძლება მარცხენა და მარჯვენა ქონდეს ღმერთს, მაგრამ იგი ადამიანური ბუნებით არა რომელიც ჯვარცმამდე ქონდა, არამედ აღდგომის შემდეგ რომ მიიღო, ასე თქვათ, რომ განახთო ადამიანური ბუნება, აი ეს ბუნება აღამაღლა იესომ მარჯვენით მამის. ანუ ადამიანური ბუნება, რომელიც მან განკაცებით მიიღო, აიყვანა უმაღლეს წვერვალზე, რაც კი შეიძლება ადამიანმა მიაღწიოს თავის ცხოვრებაში. ეს არის ყველაზე დიდი სიმაღლე, ყველაზე დიდი სიღრმე, ყველაზე დიდი წყალობა, რაც ადამიანმა შეიძლება მიიღოს. ბევრმა შეიძლება იფიქროს, რომ თუ არ იყო საკმარისი მაცხოვრის აღდგომა, მაცხოვარი აღდგა, დარჩებოდა დედამიწაზე და ამით დამთავრდებოდა ყველაფერი. მაგრამ რა თქმა უნდა, არ არის საკმარისი აღდგომა, იმიტომ რომ დედამიწაზე დარჩენილი მაცხოვარი, ასე ვთქვათ, იქნებოდა ცოცხალი ადამიანებისთვის მარტო, მაგრამ რამდენი ადამიანია გარდაცვალებული, წარმოვიდგინეთ, ადამიანის შექმნიდან უამრავი მილიარდობით და რა თქმა უნდა უფრო მეტი, ვიდრე ჩვენ ცოცხლები ვართ ამ ქვეყანაზე. ამიტომ უნდა გულისხმავთ, რომ ქრისტეს ამაღლება არ ჭირდება თვითონ ქრისტეს, მას ჭირდება, ესე იგი, მისი ამაღლება ჭირდება ყველა იმ ადამიანს, ვინც, რა თქმა უნდა, არის მართლმადიდებელი, მონათლული ქრისტეში, რათა ისინი გარდაცვალების შემდეგ ამაღლდნენ უფალთან.
და იყვნენ შედარებით უკეთეს მდგომარეობაში. ანუ მარჯვენით ყობა ნიშნავს ცხონებას, სასუფეველს, სამოთხისეულ მდგომარეობას. Da eskolaferi çünen gövutskat gövandel dres. Tunca. Mama vay vici trom rodis maşşem de kırat mat çıkarı ama kolda da agilozeb makamı utskat es motikurlebi trom upali ise ve tabrunde bu tavuk ano kurt ama kolda motikurlebi kahare bulebi kama prundre nuka nasıt eriye sahare başı. Ay rah kahare bıdat motikurlebi titkos dam çıkarı bulebi unda kopili unu nimit amra upali mad ganşor. Da magram isini kahare bulebi eriye na istrom aguix na tuşeyi. Sen interesu şey ki tuha titon angelozebitski romlebi საუცხებენ დაცემულ კაცობრიობას, კერძოდ ღვთისმშობელს, მარიამს და სხვა ადამიანებს, მათაც არიციან ბოლომდე რა საუცხებენ, რა სიხარულს საუცხებენ, მაგრამ უბრალოდ ადამიანი და ანგელოზი რომელიც გაუცხებს, თვითონ არის მატარებელი ამ სიხარულის და ეს სიხარული გადაეცათ ანგელოზებს, ანგელოზებს უფლისგან და ანგელოზებმა გადაეცეს ადამიანებს. Da akıdan გამომდინარე, იმიტომაც არის ჩვენი ყველაზე ბრწყინვალე წიგნი სახარება, ანუ ხარება. მოციქულებს რომ ეს სიხარული ანგელოზებისგან არ მიიღოთ, ვერც სახარება დაიწერებოდა და არც სიხარული არ იქნებოდა ბუნებრივი. Ანუ ჩვენ დღესა დღეს ადამიანებს ვახარებთ ხარებას, ამაღლებას და სხვა დასასწაულებს, ეს სიხარული უნდა იყოს ჯერ ჩვენში. Ara ისე თქვა როგორც ეს რაღაც სიმბოლური დასასწაულებია და სიმბოლური მილოცვებია. Რამეთ ჯერ ჩვენ მოზღურები, მოციქულები უნდა ვიყოთ მახარებზე, ესე თქვა შინაგანად გახარებულები ამ დღესასწაულით და შემდგომში უნდა მოხდეს საზოგადოების ხარება. Და აქედან გამომდინარე სიხარული იქნება საზოგადო, არა ერთეულ ადამიანებს, არამედ საზოგადო. აი ამ ხარებით დაიწყო მოღვაწეობა სამოციქულო ეკლესიამ. მე შემთხვევით არ აღნიშნე ამაღლებამდე მოხდა ხელდასხმა ხირიტონია მოციქულების, ანუ მაცხოვარმა დააწესა იერარქია საეკლესიო და აი ესეთი მომზადებული საზოგადოება დაახვედრა ზუსტად იმ ანგელოზებს, რომელმაც ახარეს მოციქულებს და შემდგომში მოციქულები აღარ ეპუებიან, უბრალოდ მებადურები წარმოედგინეთ, უციგნურები წერაკითხვა არ იცოდა, უმრავლესობა გადიან და საზოგადოებას ახარებენ აღდგომილ მაცხოვარს, ამაღლებულ მაცხოვარს და ეს ხარება უკვე 2000 წელზე მეტია გრძელდება და დღეს 21 საუკუნეში ესეთი სეკულარულ საზოგადოებაში მყოფი ადამიანი დარწმუნებულია რომ ქრისტე ამაღლდა, რომ ის მჯდომარეა მარჯვენით მამისა და რომ ის კვლავაც დაბრუნდება დიდებით გაშთა ცხოველთა და მკვდართა და ვისაც ეს წამს ეს ადამიანი არის ქრისტიანი, ის არის ბედნიერი, გახარებული და მას ვერანი არის ამ ცხოვრებისეული პრობლემა ვერ შეაშინებს და ვერ დააღონებს და ეს სიხარული ღმერთმა ყველა ადამიანს მიმადლოს. Şeyleba zok ses kolaferi bundona tesmiş ve haber çağırma udgeni ya magram sakmaris ya çüen esit koy bir sarç bunu bir timi uygut rastniş ne osmaz xoru sanat guba da magleba kolaferi ikneba çüen tüs siharul taksa olsa da ki ne galam diye atgeşi atidgeşi hem de bu kadar modis kardam o vasulit minde rastam kolaferi suke şia olsaps da adam yani bu kadar gatsno bir yerde va და დაარსდება ასე თქვა თედა ეკლესია. კი არის დაარსებული, მაგრამ ამ დაარსების დაბადების დღეა, ანუ მარტინ მარტილია ხდება. სულიწმინდა გარდამოდის და ეს ყველაფერი ხდება ხოდამხოთ ადამიანისთვის. წარმოიდგინეთ, უფალი წუხდება განკაცებით, დაინდაბლა თავი, ევნო ეწამა, აღდგა, ამაღლდა მჯდომარეა მარჯვენით მამისა ხოდამხოთ იმიტომ რო დაცემული აღადგინოს, ადამიანი გაახაროს, ადამიანი ამაღლოს, ადამიანის სიხარული და სიყვარულით იყოს აღსავსე. Და თუ ეს სიტყვები დღეს ვინმესთვის არის ბუნდოვანი, ღმერთმა მას გონება გაუხსნას და ყველას მიმადლოს სიხარული. დღეს ჩვენ გავალთ ქუჩაში და ნახავთ რამდენი დაღურებულია, რამდენი ცირად მორწმუნეა, რამდენი შეშინებულია, უსიყვარულოა და იმედი დაკარგული აქვთ. Და დღევანდელმა დღემ ჩვენი შინაგანი განწყობა, ჩვენი დაცემული ბუნება უნდა აღამაღლოს და შეგვახსენოს, რომ ნუგეშინია, თუ შენ ამ ქვეყანაზე ჭირი გაქვს და გარკვეული პრობლემები გაქვს, აიტანე, დაითმინე, ყველაფერი კარგად იქნება და შენ ღმერთმა გაგიხსნა გზა სასუფევლისკენ. აი წარმოიდგინეთ, ანგელოზებიც კი, რომლებიც 23 ფსალმუნია თქვენ სასურველია წაიკითხოთ, ანგელოზები მიიღებენ უწყებას, რომ კარიბჭე გააღონ. ესეთი სიტყვები წერია: აღახვენთ ბჭენი თქვენი მთავარო, აღახვენთ ბჭერი საუკუნენ. რათა შევიდეს მე უფე დიდებისა და ანგელოზები კითხულობენ, ვინ არის მე უფე დიდებისა? მათაც არიციან ბოლომდე ვის უნდა გაუღონ კარები? არ ჭირდება იესოს კარების გაღება, იმიტომ თვითონ ღმერთია, მაგრამ ადამიანურ ბუნებას უნდა გაუღონ კარები, რომელიც ესე იგი გაუცებულები არა ანგელოზები, რომ როგორ შეიძლება ადამიანური ბუნება ამაღლდეს მარჯვენით მამისა და მიიღებენ პასუხს, რომ გამარჯვებული უფალი მეუფე შემოდის და ის იმკვიდრებს მარჯვენით მამისა. ანუ
ადამიანის გაპარტახებული ხიფში მყოფი დაცემული ბუნება, რომელიც მან განახტო, აღამაღლა ყოვლად საკვირველ მდგომარეობაში და აღამაღლა ყველაზე უმაღლეს წერტილში, რაც არის მარჯვენით მამისა ყოფნა და აი ამ ყველაფერს მე ჩემი ენაც უძლურია რომ ეს ყველაფერი თქვენ გადმოგწერთ, იმიტომ რომ მე ანგლოზი არა ვარ და უბრალოდ მოკვდავი მოძღვარი ვარ, მაგრამ ამ ყველაფერს ჭირდება მიღება, ამ ყველაფერს ჭირდება რომ ჩვენი გონება გაიხსნას აი ამ მარგალიტების მისაღებად და იმედი მაქვს რომ თუ ადამიანი ამ ყველაფერს მოისმეს, უნდა გაუხარდეს მას და აღარ უნდა იყოს ისეთი როგორიც იყო აქამდე. შემდგომში დაველოდებით სრულწმინდის გარდამოსვლას და ასე მთელი წლის მანძილზე ეკლესია ჩვენთვის ლოცულობს, ქადაგებს, გვილოცავს, რომ ჩვენ ვიყოთ გახარებულები და არ ვიყოთ უბედურები და საწყლები და ასე ვთქვათ მიტოვებულები. მამო, სახარებაში ძალიან საინტერესო ადგილი არის. ზოგადად ყველა ადგილი საინტერესოა, მაგრამ რა კი აი ამაღლებაზე ვსაუბრობთ, არა და იმ ხორცის ბუნებაზე, რომელიც აღდგომის შემდეგ შეიცვალა, ბუნებრივად გამიჩნდა ეს კითხვა. როცა ცეუბნევა აღდგომილი მაცხოვარი გამოეცხადა მარიამს, ცეუბნევა რომ ნუ შემომეხები მე, იმიტომ რომ არავსულ ვარ მამასთან. აი ეს რას ნიშნავს? როდესაც მერე ვიცით ჩვენ რომ თომას აძლევს ასე ვთქვათ თავის ხელს, ანუ უფლებას რომ ან თითები ჩაყოს აი ამ ვნებულ და აღდგომილ უკვე აღდგომილ ხეულში. აი ეს როგორ უნდა გვესმოდეს? ეს არის ძალიან საინტერესო და შედარებით ბუნდოვანი ადგილი. პასუხი შემდეგია, რომ მაცხოვართან ახლოს იყო ძალიან მარიამ და წარმოვიდგინეთ რა შეუნება, როცა მაცხოვრ, როცა მარიამი მიხვდება რომ მართლა იესოა, ამბობს რაბუნი, ანუ მამილო ასე ვთქვათ მოფერებით, ანუ ხანდახან იყო ხოლმე, როცა მაცხოვარი ქვეყნერებაზე მოღვაწეობდა, ასე ვთქვათ ყავდა მიყნობილი იოანე კერძე და ნუ ასე ვთქვათ მარიამით შეიძლება ყველა და ჩახუტებული, მაგრამ აქ უკვე მარიამს ეუბნება რომ ჯერ მე არ ავსულ, ანუ ჩვენი ადამიანური ბუნება არ არის განხთობილი და ჯერჯერობით ჩვენ შორს ავათ ერთმანეთისგან, ანუ არ დამთავრებულა ადამიანის გამოხსნა, ადამიანის ამაღლება და მარჯვენით და მარჯვენით ჯდომა, ანუ ჩვენი ურთიერთობა ისეთივე აღარ არის როგორც ადრე იყო, ანუ მე იმიტომაც ვერ იცნო მარიამმა ქრისტე სანამ თქვათ კარგად არ დაუკვირდა და სანამ არ ესე ვთქვათ მიმართა მას ქრისტე, მაგრამ არ გაესაუბრა, ანუ არ იყო დასრულებული ამაღლება და ადამიანის ბუნების განხთობა. აქედან გამომდინარე მიანიშნა რომ აი ჩვენ უკვე ამაღლების შემდეგ, როცა მაცხოვარი ამაღლდება, უკვე შეგიძლიათ უკვე თავისუფლად მერე შემდგომში შეომეგოთ. ანუ ეს ძალიან საინტერესო ადგილია და ამას ირდება უფრო დაწერილებითი საუბარი. ანუ ეს ძალიან ესე ვთქვათ ყველამ უნდა ვიცოდეთ და უამრავი საინტერესო ბუნდოვანი ადგილი არსებობს. საიდუმლოა ასე ვთქვათ რა. თქვენ კარგად კარგი მაგალითი მოიყვანეთ გიორგი, იმიტომ რომ მართლა ეს პერიოდია, როცა ნუა შემომეხები, ჯერ არ დასრულებულა ადამიანის ბუნების განხთობა. და შემდგომში უკვე მოგახსენებათ რომ მას ეს ისეთი მომენტები ალბათ რაც ადამიანური ინტელექტისთვის ძალიან ძნელი მისახვედრია და მიუწნობელია და უბრალოდ რწმენით უნდა მიიღო. რა თქმა უნდა, რწმენით უნდა მიიღო, როგორც გითხარით, უკვე იოანეს სინელმა ვერ გაიგო და არ მიიღო პასუხი და როგორც უთხრეს რომ ყოველად საკვირველი იყო მისი განკვეთა, ყოველად უცნაური, ასეთივია, აი ესეთი პასუხი არსებობს ასევე რომ ჩვენ ვნახეთ შობილი მაცხოვარი, მაგრამ მისი აღდგომა არ გვინახავს. აღდგომა არ გვინახავს, ამაღლება ვნახეთ, მაგრამ სადამაღლა და ის არ გვინახე. არის რაღაც, რასაც ღმერთი ვუყურებ. ასევე მისი ყველაზე ერთ-ერთი დიდი საიდუმლო, ხო, მისი ჩასახვას. აღდგომილი ნახეს, მაგრამ აღდგომის პროცესი არ არის ესეც საიდუმლო. ამაღლებული ნახეს, მაგრამ სადამაღლა და ის არ გვინახე. ანუ ეს გარკვეული დაფარული სწავლება, იმიტომ რომ რაც საჭიროა ღმერთმა გამოგვიცხა და გვანახა, რაც არ არის საჭირო, ის წმენეთ უნდა მევიღოთ და ამას ჭირდება უკვე მე ჩაღრმავება და გააზრება. რა ჩვენი ცხონებისთვის საკმარისია, ეს ყველაფერი ვიცით უკვე ჩვენ ფაქტურად, მაგრამ ახლა აი მაცხოვარი დგა თუ ზის, ეს უკვე ადამიანური გაგებაა. ერთი საინტერესო მომენტს გეტყვით, რომ საქმე მოციქულთაში წერია, რომ სტეფანე პირველ მოწამე ხედავს მაცხოვარს ზეკათისა მდგომარე მამისა, წინაშე მამისა და ამაზე დაბრკოლდა ძალიან ბევრი საზოგადო ქრისტიანი და ესეთი სწავლება ჩამოაყალიბეს, სადაც სუბორდინაცია, თითქოს მამა აღმატებულია, ძე ნაკლებია მამაზე და სულიწმინდა უფრო ნაკლებია. მაგრამ ესეც იმიტომ არის და დაწერილი რა, ერთგან წერია რომ მდგომარეა მარჯვენა მასა იქ სტეფანე მდგომარე იხილა. უბრალოდ მაცხოვარი წერია მდგომარეა, იმიტომ რომ როცა ეწამება ადამიანი მისი სარწმუნოებისთვის მდგომარე, ანუ შენთვის არის შემართებული უფრო რომ დაგეხმაროს და შენ გვერდზე რო იყოს. აი ამის გაგებაა, ლაპარაკი, როცა ეწამება სტეფანე მდგომარე მაცხოვარს ხედავს. დაცა უკვე ამაღლებულია და თქვენი ბუნება აღამაღლა, მაშინ უკვე მდგომარეა, ანუ უკვე მარჯვენით მამისა და დიდებაში არის ჩვენი დაცემული ბუნება.
ეს ჩვენთვის გასაგებად წერია თორე გჯდომა დგომა და ესეთი რაღაცები ბუნებრივი არ არსებობს ადამიანურ გაგებით ადამიანურ გაგებით სიტყვიერი გოლგოთა ჯვარცმა აღდგომა და ამაღლება საოცრად არის ერთმანეთთან დაკავშირებული და გადაჯაჭული და ეს ის გზა არის ალბათ რომელიც ყველა ადამიანმა და თითოეულ მერმა ალბათ უნდა გაიაროს თუმცა ისიც ვიცით რომ ეს გზა არის ძალიან ვიწრო და მხოლოდ რჩეულები გაივლიან ამ გზაზე ყველა ამ გზაზე სამწუხაროდ ვერ გაივლის აი ძალიან გვიჭირს ხო ამაღლება ადამიანებს აი თუნდაც ყოფით ცხოვრებაში რომ თქვა საკუთარ თავზე ამაღლება, საკუთარი ცოდვების დაძლევა და აი თუნდაც ვიღაცას აწყენინე, ხო ძალიან გიჭირს რომ ამ პარტავნება დაძლიო და ბოდიში მოუხადო. ან თუნდაც მართალი ხარ, მაგრამ ვიღაცაზე ნაწყენი ხარ, ხო? ხო შეიძლება რომ შეურიგდე. ძალიან გიჭირს ამაღლება საკუთარ თავზე. აი ეს მომენტები როგორ უნდა გადავლახოთ და რა დაგვეხმარება? აქ თუ ვერ ამაღლით, ხორციელად მითუმეტეს ვერ ამაღლებით, ხო? ასე ხოარი ლაკონურად ამბობს, ვინც თვით დაბა, თვით თვით დაბდავდება, ის თვით ამაღლდება. ანუ თვით ამაღლებით იწყება ყველაფერი. შენ თუ არის სურვი ამაღლ ლება ღმერთი ვერ აღამალო ღმერთს ყველაფერი შეუულია მაგრამ ენახეთ ღმერთმა ადამიანის შექმნა ადამიანის ნების გარეშე მაგრამ თუ ადამიანის ნება არ არის ვერ აცხონებს მას ანუ თუ შენ არ დამბდავდე შენი ნებით ვერ ამაღლდება და თუ შენ ვერ ამაღლდები ღმერთი ვერ აღამაღლებს განა არ აღამაღლებს ვერ აღამაღლებს იმიტომ რომ ვისაც ამაღლებული ბუნება არ აქვს და თავდაბალი არ არის ის ვერ იხილავს სასუფევრეს კი ამაღლდება როგორც ბჭყალებში დაცემულ ბუნებაში და ამაღლდება ჯოჯოხეთში ასე ვთქვათ ბჭყალებში ასე რომ დედამიწაზე იწყება სამოთხე, დედამიწაზე იწყება აღდგომა, შობა, ამაღლება და ეს ყველა დღესასწაული და ყველა ეს წყინვალე მოვლენა იესო ქრისტემ მხოლოდ ამხოლოდ ადამიანების გულისთვის აღასრულა. ამაღლებას ადამიანებისთვის არის, სული წყლის მოფენას ადამიანებისთვის არის და დამდავლდეთ, რათა ამაღლდეთ და ღმერთი აგვამაღლებს მარჯვნით მამისა. დიახ, კიდევ ერთი საინტერესო ფაქტი და მოვლენა, წმინდა იოანე ოქროპირი როგორც ყველაფერზე მართლა საოცრად წერს აი ამ დღესასწაულის შესახებაც და ის ბზანებს კითხვას სვამს, რომ გავიაზროთო, ვინ ამაღლდაო ზეცად? ის ვინც ზეციდან ჩამოვიდა, თუმცა ზეცა არასოდეს არ დაუტოვებიაო. მაგრამ ჩვენ ასევე ვიცით, რომ ძველი აღთქმის წინასწარმეტყველი ელია ენუქი და ელია ატაცებული იქნა ზეცაში, ანუ მათ სიკვდილი არ უგემიათ ასე ვთქვათ, ხო? თუმცა მაცხოვარი ევნო მოკვდა, აღდგა და შემდეგ ამაღლდა. აი აქ როგორ არის ვთქვათ წმინდა მამების განმარტება საინტერესოა, აი რა ხდება აქ? ძალიან საინტერესო კითხვა ვსაუბრობთ გიორგი. მადლობთ, დღეს ძალიან გვაქებთ და მე მგონი ჩვენც ამაღლებულ განწყობაზე მე გაუცხებელი ვარ ნამდვილად. მადლობა. აი ამ ადგილას ძალიან ბევრი ადამიანი ფკოლდება და თანამედროვე ღვთისმეტყველების ხანდახან მცდარ განმარტებას ადლებე რომ თუ კი ერთი ადამიანი მაინც ცხონდებოდა ქრისტემდე და ამაღლდებოდა მაშინ ქრისტეს მოსვლა კარგავს ყოველგვარ აზრს. თუ ელია და ენოქი ატაცებულები არიან სამოთხეში ქრისტემდე, მაშინ ტყუილად მოსულა ქრისტე. თუ ვინმე სხონება მაინც შეეძლოდა ძველმა ჟულმა, მოსეს ჟულმა რომ ვერ აცხონა ვერავინ, მაგიტომ მოხდა საჭირო მაცხოვრის განკაცება. მათი სამყოფელი არავინ არ იცის, ამაზე პასუხი არ არსებობს, იმიტომ რომ არ შეიძლება ხწნადმა სხეულმა დაიმკვიდროს უხრწნელი, ანუ სასუფევი. და არის ესეთი სწავლება, რომ მეორე თმოსვლის ჟამს, ანტიქრისტეს პერიოდში, მოვა ელია და ენოქი, ისინი შეებრძოლებიან ანტიქრისტეს, ისინი იქნებიან გარდაცვლილი და დამარცხებული ამ ბრძოლაში, შემდგომში მაცხოვარი მათ აღადგენს და ბუნებრივია აცხონებს. ანუ ძველმა აღთქმა ხაზგასმით აღნიშნავს, ცხონება არ იცის. თუ ერთი ადამიანი ცხონდებოდა, მაშინ უკვე არავითარი ამაღლება, პირდაპირ წერია რომ არავინ არ ამაღლებულა ზეცად, გარდა ზეკათისა, რომელიც ზეციდან მოვიდა. ნახეთ როგორ წერია ხატოვნად, თავი გარდა მოიცარიელა. ეს არის ძალიან საინტერესო ტერმინი, ყოველთ უცნაურად. ამის კიდევ ვიმეორებ, აი ვენა ტყულათ ნურავენ გონებას, ნუ ვიჭყლიდავთ რომ გავიგოთ რა ხდება. უბრალოდ ეს ჩვენ გონები დარწმენით უნდა მოვიგოთ, რა არც ნიშნავს განკაცება ქრისტეს, რა ნიშნავს შობა ქალწულ მარიამისგან, რა ნიშნავს მისი აღდგომა და მისი ამაღლება. უბრალოდ მე მჯერა, როგორც მართლმადებელი მოძღვარს, ეს ყველაფერი ხდება ჩვენი ცხონებისთვის და საკმარისია ადამიანმა ირწმუნოს ეს ყველაფერი, რომ მისი ცხოვრება უკვე ნათლით შემოსილი და სიხარულით აღსავსე იქნება, მაშინვე ეცდება ადამიანი დაიმდაბლოს ცხოვრება, რათა იგი შემდგომში ამაღლდეს. როგორც პირადი ნების გარეშე ეს ყველაფერი არ ხდება. გვინდა ამაღლება, დაიმდაბლოთ თავი, გვინდა ცხონება, ვიწამოთ იესო ქრისტე, ჭეშმარიტი ღმერთი და კიდევ ერთხელ მე არ მინდა სხვა რელიგიები არა მე დავამცრო, მაგრამ მაცხოვრის ამაღლება, ანუ სხვა რომელიმე რელიგიური ლიდერის ამაღლება არ არსებობს. აღდგომა არ არსებობს. რაღაცები გავს თითქოს შეიძლება ფაქტია რომ მიდგასებია ქრისტიანობას, მაგითა ვარ ყველაზე აღმატებული ჭეშმარიტი რელიგია,
ჩვენი ღმერთია, აღდგომილი ღმერთია, სიყვარულის ღმერთია, ამაღლებული ღმერთია, არც მუჰამედია მარჯვენით მამისა, არც კონფუცია, არც ლაოძი, არც ზოროასტრი და არც კიდე სხვა ცრუ, ასე ვთქვათ, რელიგიის ლიდერები, იმიტომ რომ ქრისტიანობს ჩემამდე ყველა ქურდიდან პარავი იყო და ასე ვთქვათ, მიწამეთ მე სხვა გზა არ არსებობს, სხვა ამაღლება არ არსებობს. უფალმა მოციქულებს ასეთი სიტყვები დაუტოვა. აჰა, ესე რა, მე თქვენთანა ვარ ყოველთა დღეთა. ანუ ნუგეში და ვიდრე ახსასულამდე ქვეყნისა. ესე რა ნიშნავს, რომ მე აღარ იქნება. ვიდრემდე ეს გარკვეული მონაკვეთია ცხოვრების და ეს სიტყვები, აი ლუკას ახა მარკოზის სახარებაშია, რომ მოინათლოს ყოველ სოფელს, ეხა რა, მთელი კოსმოსს უნდა ეხაროს ეს სიტყვები. არა მარტო ქართველებს, რუსებს. ეს სიხარული ნათლისღების, ამაღლების და აღდგომის მთელი სოფლიოსია. Teli, ყველა დაბადებული სახარეთო, არა რომელიმე კუთხეს, არამედ ყველა დაბადებული უნდა მოინათლოს, სხვანაირად ისინი ვერიხილავენ მაცხოვარს და ამაღლებას. ერთი წუთი დაგვრჩა, მაგრამ ეს კითხვაც მინდა დავსვა აუცილებლად, მამა. თქვენ საუბრის დასაწყისში ბრძანეთ, რომ როდესაც უფალი მაღლდება იმ სიტყვების გარდა, რაც ელის ავადმო ბრძანა, ასევე ამბობენ, რომ როგორც იხილეთო უფალი აღმავლის, ასევე მოსავლებით ისევე დაბრუნდება. თუმცა დღეს ძალიან ბევრს საუბრობენ ხოლმე მეორედ მოსვლაზე, რატომღაცა ეს თემა სულ მოსულია უკვე ხალხში ქრისტე. ხო, აი უცნაური. ან 2000 წელს ელოდებოდნენ, ხან 2012 წელს. არა, უცნაური, ეს შეიძლება ქრისტიანებშიც მოხდეთ, იმიტომ რომ სწავლებით ვიცით, რომ შეიძლება მრავალი ქრისტიანიც ცუნდესო, თუმცა არ ქრისტიანებში მოხდეთ. ხო, აი რა უცნაური არა, თითქოს ვიცით, არის სწავლება, რომ უნდა ველოდეთ უფალს და ის აუცილებლად მოვა, იმიტომ რომ ცადა დედამიწა გადავა, მაგრამ უფლის. თუმცა დრო და ჟამი არავინ არ იცის, ხო, თავი. თუმცა მის მოსვლამდე მაინც ცუნდებიან ადამიანები, ანუ ვიცით, რომ როგორ მოვა, რა დიდებით მოვა და მოვა ციდან, მაგრამ მომანამდე მოვა ანტიქრისტე და მაინც ცნუნდებიან ადამიანები. აი რა, ალბათ უმეცრებას თანკო. პირდაპირ წერია, ვისაც ყურია ქისმინოს, ვისაც ყურია ქისმინოს, როგორც წერია თეთრზე შავა წერია, რომ როგორც იხილეთ აღმავალი, ისე რო გითხრანო, აქ არის ქრისტიანი, აქ არის არერწმუნოთო ქრისტიან, ხო ყველაფერი დაგვიწერა, გაგვაფრთხილა, გაგვაფრთხილა ნიშნები. ყველა ხო მშობიარობას ხო თავისი გარკვეული მოვლენები უძღვის. გაზაფხულის მოსვლას აყვავება და კვირტების ამოსვლა. ეს ყველაფერს თავისი ნიშნები აქვს და სანამ არ მოხდება სახარების გადაგება მთელ მსოფლიოში, სანამ არ გამოჩნდება ანტიქრისტე, სანამ არ მოხდება გლობალიზაცია და ეს ყველაფერი, ეს უკვე სხვა თემაზე არ მინდა გადავიდეთ უბრალოდ. ვერც მოვასწრებთ. ხო, პირველი ნიშანი ეს არის, რომ ანტიქრისტე უნდა გამოჩნდეს. ყველა შემთხვევაში, რომელიც აი ამ უღმერთობას და ასე ვთქვათ, ანტი, ანუ მოწინააღმდეგე იქნება ყველაფერში ქრისტესი და სახარების ქადაგება მთელ მსოფლიოში, სვრანი, ძვრანი, არა ამ ქვეყნიური მოვლენები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს უკვე მეორე მოსვლის შესახებ არის საუბარი, ასე მომავალ, ვთქვათ, შეხვედრას ვისაუბრებ. შეგვიძლია შეხვედრას ვისაუბრო. უფალი ჩვენთან არის და ამაღლებაზე ვისაუბრო და ამ განწყობას ნუ გავექცევით ჩვენ ასე. რა თქმა უნდა, პირველი. იესო ქრისტეს. ძალიან დიდი მადლობა და კიდევ ერთხელ გილოცავთ მამა, დიდი მადლობა საინტერესო ძალიან გვაქვს მე და შინელისაბეთ და მართლაც აი სრული გულწრფელობით ამას ჩვენ ტელემაყურებელს აღნიშნავს ხოლმე როგორც ყოველთვის საინტერესოა თქვენთან შეხვედრა და თქვენთან საუბარი. ჩვენი სარწმუნოებაა საინტერესო უბრალოდ. დიდი მადლობა. ნარიყალოს წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი გახლავთ განთიადის სტუდიაში სტუმრად. გრძელდება ჩვენი გადაცემა 9 საათია, ერთად აღვავლინოთ უფლისადიდებელი ლოცვა და შემდეგ რა თქმა უნდა კვლავ დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში, დაგველოდეთ.